გერმანიაში ვიზიტისას ისრაელის პრეზიდენტი კანცლერს ანგელა მერკელსაც შეხვდა. მათ ირანისა და ორ ქვეყანას შორის სამომავლო ურთიერთობების საკითხები განიხილეს. ისრაელის საინფორმაციო საშუალებების ცნობით მერკელმა აღნიშნა, რომ დროა საერთაშორისო საზოგადოებამ კონკრეტული ნაბიჯები გადადგას. ერთობლივ პრესკონფერენციაზე მერკელმა განაცხადა, რომ მომდევნო თვე ამ საკითხისთვის გადამწყვეტი იქნება. მისი აზრით, ურანის უარს შეაჩეროს ურანის გამდიდრების პროგრამა მსოფლიო მკაცრი რეაქციით უნდა უპასუხოს და დასძინა, რომ ახალი სანქციები მას შემდეგ გამოქმედდება, რაც გაეროს უსაფრთხოების საბჭოს პრეზიდენტობას საფრანგეთი გადაიბარებს. ირანის საფრთხის შესახებ გერმანიის პრეზიდენტთან სადილის დროს პერესმაც ისაუბრა. ირანის საკითხის განხილვის მიზნით ისრაელის პრემიერ-მინისტრი გუშინ პოლონეთს ეწვია. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან, რადისლავ სიკორსკისთან შეხვედრა. ორი ქვეყნის წარმომადგენლები ისრაელიდან იარაღის პოლონეთში ტრანსპორტირების საკითხს განიხილავენ. ავღანეთში ნატოს ძალების ინიციატივით ამ ქვეყნების სამხედრო აღჭურვილობას ავღანური მისიისთვის გამოიყენებენ. ირანის წინააღმდეგ უფრო მკაცრი სანქციების საჭიროების შესახებ ნათანიაჰუსა და სიკორსიკის პოზიციები ერთმანეთს ემთხვევა.